مثلا لو بيقولوا دي مستعمل تارو ما دي كابلي اس كان عشان يارار سيبوكس سيبس بروباغاندي ستوري خيلي سوبلي بيز نورما ديكتا ودا ناشا ودا ميانة بيك دام ناشا بيك كام ديبا مارك راغاز لايرا فرانس كافكاس بوتس شيوار صداتس ارسيبوكس راغاز عفو ناشا ولدا عجيري بيك ادميانة بيك دوبي باسو بنيوين يميتروم كيتكوز دا يرسمونون روم راغاز عداش ميكاميلي ام ان يبرميل تاشو مارس وات مصبا იმის გამიგდოდა რომ 2013 წლის 20 ივნისს მეცი ვიყავი უამრავ ადამიანთან ერთად იმ საპროტესტო აქციაზე, რომელიც იყო წარმოუდგენლად შეურაცხმყოფელი ამ კომუნისტი ფარისეველი ვითომ და მართმადიდებელი გავრილობის წამოსკუპების გამო პარლამენტის სხდომათა დარბაზში, იმ სხდომათა დარბაზში, სადაც 30 წლის წინ ზუსტად საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა და ამიტომაც მე არ მესმის რა დანაშაულზეა ლაპარაკი. რაღაცნაირად უთხეები იმდენად შეცვლილია ხედვის დანაშაულისა, რომ ბრალდებენ ადამიანს, სოფელი დემონსტრანტი იყო და პასუხი არ თხოვ სპეცრაზმენებს, რომელთა თვალები დათხარეს ადამიანებს, პოლიტიკოსებს, ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომელთაც ეს დანაშაულებრივი ბრძანება გასცეს და პლუს პასუხისმგებლობაც აიღეს. რაზე ვლაპარაკო? რატომ დივიწყებ? რატომ გვინდა რომ თავი მოვატყუებინო ამათ და რაღაცნაირად დავიჰიპნოზოთ თავი ამ სისულელეებს? ვაშა, როგორ ფიქრობდი ისტორიის გადაწერის მცდელობას ხედავთ ეს იმუშავებს? ახლაც საუბრობდით ამ პროპაგანდის ნაკადზე, რაც მათი გაკონტროლებული მედიებიდან მოედინება და უშუალოდ საჯარო პირების განცხადებებიდან. კი, ისტორია, სადომე აბსოლუტურად მართებული შეკითხვა, ისტორია მეორდება იმ კუთხით, რომ უბრალოდ მეორდება პროპაგანდის მეთოდები. ანუ დამნაშავეების მთავარი თავდაცვის მექანიზმი არის ის, რომ რაშის თვითონ არიან დამნაშავეები სხვა უდანაშაულო ადამიანებს აბრალონ რაღაცა წარმოუდგენელი სისულელეები, ხო? და ეს სამწუხაროდ როგორც ჩანს მოქმედებს. სამწუხაროდ როგორც ჩანს მოქმედებს, რომ ახლაც რაღაცნაირად შესაძლოა ვიღაცა ფიქრობდეს, რომ ხო, აი რაღაცა დააშავა ნიკამელიამ და ამდოს არ დაფიქრდეს რა დანაშაულზეა ლაპარაკი, რომელი კანონის დარღვევაზე? კანონი დაარღვია ხელისუფლება 2019 წლის 20 ივნისს. კანონი დაარღვია, ჩამოიყვანა ადამიანი რუსეთის სახელმწიფო დუმის დეპუტატი, რომელიც აღიარებს აფხაზეთსა და შიდა ქართლის ოკუპირებულ რეგიონს დამოუკიდებელ ქვეყნებად. კაცმა არის ის კიდე როდის იყო და რამდენჯერ დაარღვია მან ოკუპაციის კანონი და ასეთი ადამიანი ჩამოიყვანეს და დასვეს, ვიმეორებ, იმ პარლამენტში, სადაც ზვიად გამსახურდია დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა. კანონი დაარღვია ხელისუფლება. საზოგადოება იქ დაწავიდა სწორედ კანონის დასაცავად და სახელმწიფოებრიობის დასაცავად. რომელ კანონებზე? თქვენი აზრით, ნიკამელიას გადაწყვეტილება მართებულია, რომელიც არაპირებს, გირაოვიცით რომ არ გადაიხადა, მაგრამ არაპირებს და ემორჩილოს სასამართლოს გადაწყვეტილებას, თუ კი მიუსჯიან მას? იცით რა არის, სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მან ერთხელ უკვე გირაო გადაიხადა და ისიც გაუგებარია რაში და ახლა მეორეჯერ უწევს გირაოს გადახდა და რის გამო რა დააშავა ნიკამელიამ? ჩემთვის ეს წარმოუდგენელია, გაუგებარია და მიუღებელია. ვიმეორებ, დამნაშავე არის ხელისუფლება, რომელიც გვატყუებს, რომელიც შეურაცხყოფას გვაყენებს. ამ შემთხვევაში კი ჩვენ გვაქვს კიდე კლასიკურ ისეთ მოდელ კომპლექსებთან, მე ვიტყოდი მაჩოისტურ პოლიტიკურ კომპლექსებთან, რაღაცა პატარა კაცების არასულფასოვნების კომპლექსთან. ჩვენ უყურებთ ამ პატარა კაცუნებს, ამ პოლიტიკურ კონდრის კაცუნებს პარლამენტში, რომლებიც რაღაცა განსთამ აქ რაღაც ისეთი ლიტერატურული ანალოგიები მოყავს, მაგრამ გულივე ისა და პოლიტიკური ლილიპუტების რაღაცა ორთაბრძოლის ამბავია, ტრაგიფარსი. ამ შემთხვევაში ვიღაც გულივერად მოვიაზრებ ამ კონტექსში ნიკამელიას და ამ პოლიტიკურ ლილიპუტებს, აი ამ ჯგუფებს. ყოველგვარი ეხლა არ ჩამიტვალოთ რაღაც არაპოლიტკორექტური ვარ, თუმცა მალე მე მგონი ტერმინებზეც და მეტყველებაზე ცენზურას დაგვიწესებენ. ამის უკვე ნიშანწყალი და ამის ასე გზავნილები გამოჩნდა. ეს საკმაოდ სახიფათო ფაზაში შევდივარ და შევდივარ იმ გვარ სივრცეში, იმ გვარ ეთიკურ თუ კვაზი ეთიკურ სივრცეში, რომელიც დამკვიდრებულია პუტინის რუსეთში. საერთოდაც მეს უკვე თქვი ადრეც და არანაირად არ არის არაადეკვატური ანალოგია, იმიტომ რომ კონტექსტი იგივეა. ამა თუ იმ ფორმით ისევ რუსეთთან გვიწევს ჭიდილი, ისევ თავისუფლების გამო
ისევ თებერვალში, როგორც ეს 100 წლის წინ ხდებოდა, ესე ძალიან სიმპტომატური, ანუ რას გულისხმობ, ხომ? არვადარ ეპისტოლე. ვაშა, უერთდებით თქვენ აქციას, რომელიც დაგეგმილია ზუსტად 100 წლის თავზე შემდეგ კვირაში. ოპოზიციამ დაანონსა. ერთუშოდო ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია. რასაკვირველია, უერთდები ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია და ნამდვილად დიდი ბედნიერებაა, რომ დღეს ჩვენ დამოუკიდებლები ვართ და ჩვენი ქვეყანა დამოუკიდებელია 1921 წლის 25 თებერვლისგან განსხვავებით, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ამ დამოუკიდებლობას მუდმივი დაცვა ჭირდება. და ამიტომ ნიკა მელიას კონტექსტიც და გავრილოვის კონტექსტიც აი ამ დრამატურგიულ ისტორიულ ხაზშია, იცით, ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე. მაშინაც უკაცრავად არ ვადარებ თქვამბო, მაგრამ ზვიად გამსახურდია და მე რა კოსტავა ვიმეორებ, არ ვადარებ მოქმედ პოლიტიკოსებს, ისტორიულ ფიგურებს. არ ღვევდნენ საბჭოთა კანონებს. კანონიერად ისინი მართლაც უნდა დასჯილიყვნენ, რომ მაშინ კანონი ასეთი იყო, რუსების კრემლის კანონები. ამ შემთხვევაშიც ქართული ოცნება იცავს იმ კანონს, რომელიც არის თავს მოხმეული, რომელიც არ ღვევს სახელმწიფოებრიობის, ასე ვთქვათ, პოსტულატებს საქართველოსას, რაც გამოიხატა ამ სიმბოლური ჩამოსვლით გავრილოვის. იმიტომ რომ გავრილოვი ხო საქართველოს სახელმწიფოებრიობის დასუსტების სიმბოლოდ იქცა. ამიტომაც იყო საზოგადოების აღშფოთება. იმედი ამას ხალხი აცნობიერებს. და იცით რა არის, უნდა გავცდეთ ბოდიშვილი, საერთოდ მე ცოტა შეთქვა გამიგზა და უნდა გავცდეთ. არავშავს შეაჯამეთ. კონსპირაციულ ვიწილოს, რომ ეს არის ვიღაცის თამაში, ეს არის იმის თამაში, ეს არის ამის თამაში. ხო, რასაკვირველია, პოლიტიკური პროცესი გულისხმობს ძალაუფლებისთვის ბრძოლას, მაგრამ ეს ფაზა ბრძოლის ჩემთვის სდება კონკრეტულ, ასე ვთქვათ, ძალაუფლების ცვლილების პარადიგმას. ეს არის სახელმწიფოებრივი ამბავი, ეს არის ისტორიული ამბავი და ნიკა მელიაც ახლა აღმოჩნდა ისტორიული პროცესის ცენტრში, შუაგულში. ამიტომ ჩემი მხარდაჭერა, ისევე როგორც უამრავი მოკალაკისა, იქნება მის მხარეს. დიდი მადლობა ლაშა, გემშვიდობებით და მომავალშიც რასაკვირველია დაგპატიჟებთ სტუმრად. მადლობა.